თავისუფალ უნივერსიტეტში ჩაბარების სურვილ აბიტურიენტებს მრავალი შესაძლებლობა აქვთ, რომ თავიანთი სწავლა დაიფინანსონ. Ერთ-ერთი ასეთი შესაძლებლობით მეც ვისარგებლე, როდესაც უნივერსიტეტში ჩავაბარე. Ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგებით მე თავისუფალ უნივერსიტეტის სამართლის სკოლაში ვიყავ პირველი. შესაბამისად, უნივერსიტეტმა სრულად დააფინანსა ჩემი ბაკალავრიატის სწავლების პირველი და მეორე კურსი. Მე მასწავლიდნენ პრაქტიკოსი იურისტები და შეხება მქონდა რეალურ საქმეებთან. Ჩვენ ვეხმარებოდით ადამიანებს, იყო ეს ჩვეულებრივი ხელშეკრულების შედგენა თუ სასამართლოში გამოსვლა და სხვათა შორის არც ერთი საქმე არ გვაქვს წაგებული. თავისუფალ უნივერსიტეტის სამართლის სკოლის მიზანია სტუდენტებმა უნივერსიტეტში სწავლისას მიიღონ როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული ცოდნა. სამართლის სკოლის კურიკულუმის ნაწილია აუცილებელი სტაჟირების პროგრამა. შესაბამისად, უნივერსიტეტი აქტიურად უწყობს ხელს იმას, რომ სტუდენტებმა გაიარონ სტაჟირება იურიდიულ ფირმებში, სასამართლოებში, სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულებაში. Ამით სტუდენტები უკვე მომზადებული იქნებიან უნივერსიტეტის დასრულების მომენტისათვის, იმ საქმიანობისათვის, რომელსაც უნდა დაკავდნენ. Მე სტაჟირება დავიწყე ჯერ კიდევ ბაკალავრიატის მეოთხე კურსზე სწავლისას და სტაჟირების დაწყება შემომთავაზა ჩემმა უნივერსიტეტის ლექტორმა. Უნივერსიტეტი დაამთავრე 2014 წელს, წარმატებით გავიარე ადვოკატთა საკვალიფიკაციო გამოცდა და დღეს უკვე ვარ ერთ-ერთი წარმატებული იურიდიული ფირმა Decker Georgias იურისტი. Შეჯამების სახით, რომ დავასახელო ის სამი რამ, რაც განაპირობა თავისუფალ უნივერსიტეტის კურსდამთავრების წარმატება, იქნება პირველ რიგში კრიტიკული აზროვნების უნარი, მეორე რეალურ საქმეებზე და რეალურ კლიენტებთან მუშაობის გამოცდილება და მესამე საქართველოში ყველაზე წარმატებულ 30 სტუდენტთან ერთად 4 წლის განმავლობაში სწავლა. სამართლის სკოლა აძლევს თავის სტუდენტებს შესაძლებლობას მონაწილეობა მიიღონ სხვადასხვა ტიპის საერთაშორისო კონკურსებში. ერთ-ერთი იყო ვილიამ ბისის სახელობის საარბიტრაჟო კერძო კომერციული შეჯიბრი, რომელშიც მე მივიღე მონაწილეობა. Სანამ წავიდოდით ვენაში, სადაც სტარდება აღნიშნული შეჯიბრის საბოლოო ტური, მოსამზადებელი პერიოდი ჰქონდა საქართველოში, კერძოდ კი ერთ-ერთ იუდილ ფირმაში, BLC-ში ჰქონდა საარბიტრაჟო მოსმენები, სადაც გვესწრებოდა აღნიშნული კომპანიის პარტნიორი. Მას მოეწონა ჩვენი მომზადების დონე და უნარები და შემოგთავაზა სამსახური მის კომპანიაში. ჩვენ დავთანხმდით ამ შემოთავაზებას და დღესაც მუშაობ ამ კომპანიაში. მეორე კურსზე უნივერსიტეტის დაფინანსებით წავედით ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის იმიტირებული პროცესების შეჯიბრზე, სადაც ჩვენი გუნდი გავიდა ფინალში, ხოლო მე გავხდი შეჯიბრის საუკეთესო სპიკერი. Ამის შედეგად ლუქსემბურგში ვიყავი სტაჟირებაზე ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლოში. ჩამოსვლის შემდეგ კი დაიწყე მუშაობა საქართველოს რეფორმების ასოციაციაში პროექტზე ფაქტ-ჩეკში. მიუხედავად იმისა, რომ მე უკვე მუშაობდი წარმატებულ იურიდიულ კომპანიაში, მაინც გამიჩნდა სწავლის გაგრძელების სურვილი და ამისათვის ავირჩიე ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტი, როგორიც არის გლასგოს უნივერსიტეტი. განათლების სამინისტრომ გამოაცხადა კონკურსი სადოქტორო და სამაგისტრო პროგრამების დასაფინანსებლად და თავისუფალი უნივერსიტეტიდან სამ სტუდენტს ჰქონდა შეტანილი განაცხადი და სამივე განაცხადი სრულიად დაფინანსდა.